ადგილობრივი თვითმმართველობის ახალი კოდექსის მიხედვით გორის რაიონი 6 ერთეულად დაიყოფა. Მათ შორის იქნება 5 მუნიციპალიტეტი, ხოლო ერთი ქალაქის სტატუსის მქონე ერთეული მერია. ჯერჯერობით უცნობია რომელი სოფელი რომელ თემში გაერთიანდება და რომელი სოფლები შეუერთდებიან ქალაქს. გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოში კოდექსის შედეგად სასიკეთო ცვლილებებს ელიან. ბიუჯეტები იზრდება, საკმაოდ სერიოზული არის ეს პროექტი და ციფრებით ლაპარაკი ამ ეტაპზე ცოტა ნართულია, მაგრამ მე ნამდვილად ვიცი, რომ გორის ბიუჯეტი არანაკლები იქნება ქალაქის ბიუჯეტი თვით მუნიციპალიტეტის ბიუჯეტზე. ამასთანავე მოსახლეობასთან უკვე თვითმმართველი ხელისუფლების წარმომადგენლებს უფრო ახლო ურთიერთობა ექნება. ზოგს მიაჩნია, რომ რაც უფრო დიდი ერთეული იყო, ეს კარგი იყო. მე არ მიმაჩნია ეს. მით უმეტეს ამ დიდი ერთეულის ხელმძღვანელი მე ვარ ამ ეტაპზე, მე მაინც მომხრე ვარ, რომ მართვის სადავეები უფრო მეტი კონდეს მოსახლეობას და ხალხს. პარლამენტის მიერ თვითმმართველობის ახალი კოდექსის მიღებამ საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ნაწილი მის დადებით მხარეებზე საუბრობს, ნაწილი კი მოსალოდნელ უარყოფით შედეგებზე მიუთითებს. დადებითი მხარეები ის არის, რომ თვითმმართველი ერთეულების რაოდენობა იზრდება. მე ვფიქრობ, რომ ამან პრინციპში უნდა გაზარდოს სუბსიდიარობის პრინციპი, უფრო ახლოს უნდა იყოს თვითმმართველობა ხალხთან. მე მგონია, რომ უკვე დრო დადგა იმისა, რომ მაქსიმალური დეპოლიტიზება მოხდეს თვითმმართველობისა და უშუალოდ სერვისების მიწოდებაზე იყოს ორიენტირებული, რაც რეალურად არის თვითმმართველობის ფუნქცია. კარგი ინიციატივა არის ასევე გამგებლის პირდაპირი წესით არჩევის საკითხი, მაგრამ არის რამდენიმე პრობლემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის დეცენტრალიზაციისთვის. პირველი ის, რომ ზოგადად რამდენი თვითმმართველი თემი უნდა ჩამოყალიბდეს, დღემდე არ არის ცნობილი. მართალია კომისია მუშაობს, მაგრამ რამდენი ჩამოყალიბდება არ არის ცნობილი და ძალიან ნაჩქარევი იყო გარკვეულწილად ამ კოდექსის ამ სახით მიღება არჩევნების წინა პერიოდის გათვალისწინებით. ასევე თვითონ გამგებლის უნდობლობის საკითხი არის პრობლემური, როდესაც ხდება პირდაპირი წესით გამგებლის არჩევნები საკრებულოს ან თქვათ ამორჩეველთა გარკვეულ ნაწილისთვის უფლებამოსილების მინიჭება დააყენონ საკითხი უნდობლობასთან დაკავშირებით. ეს გარკვეულწილად უკვე თავისთავში იწვევს გამგებლის უფლებამოსილების შეზღუდვას, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ გვეყოლება აღმასრულებელი შტო თვითმმართველობის დამოუკიდებელი და ყოველთვის არსებობს იმისი ალბათობა პოლიტიკური თვალსაზრისით, რომ მოხდეს გარკვეული ზეწოლა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. პროექტი, რომლის ძირითადი ინოვაცია მერებისა და გამგებლების პირდაპირი წესით არჩევა, პარლამენტმა პირველი მოსმენით გასული წლის 13 დეკემბერს დაამტკიცა. კოდექსის პროექტი ქმნის ჩარჩოს 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის, რომელზეც საქართველოს მოსახლეობა გამონაკლისის სახით 3 წლის ვადით პირდაპირი წესით აირჩევს ადგილობრივი თვითმმართველობის აღმასრულებელ და წარმომადგენლობით ხელისუფლებებს. პროექტის გარდამავალი დებულებების თანახმად 2017 წლის მომდევნო არჩევნებზე ადგილობრივი თვითმმართველობები, როგორც წესია, 4 წლის ვადით აირჩევა. 2014 წლის ადგილობრივი არჩევნებისთვის გათვალისწინებულია თვითმმართველი ქალაქების რაოდენობის გაზრდა. თვითმმართველობის სტატუსის მქონე ქალაქებიდან ერთ-ერთი გორი იქნება.